Hello Sas, დავი მოგესალმებით, მეგობრებო. კიდევ ერთი თქვენთვის საყვარელი opening-ი ისევ ხოძია და ვიმყოფებით ამჯერად კონგის account-ზე, რომელმაც შეგვიგროვა ყუთები და ვაკეთებთ მის account-ის opening-ს. მადლობის ნიშნად ეს არის მისი ID და თუ სურვილი და მადლიერება გინდათ გამოხატოთ, დაუჩიქინეთ თითო 10 მაინც. მოკლედ სანამ ყურებას დაიწყეთ, რა თქმა უნდა, არ დაგაკეთოთ ვიდეოს დალექება და არხის გამოწვევა მეგობრებო. ესე იგი, ახლა რამდენი ყუთები აქვს? 37 აქვს პრემიუმი, 25 გავხდით მარტო, როგორც ვიცი 25-მდე ამარტო გარანტირებული, 60 საფლეი, 67 65 და 40 კლასიკი. და აღნიშნავს ასე, რომ ას თუ ისე კარგი, ანუ ძველი აკაუნთია, ახალი აკაუნთია, როგორც ჩანს, ბევრი ლეგენდარები არ აქვს და იმედია, რომ ბევრი აკაუნთებს დავუყრებ, ძალიან დიდი იმედი აქვს. და ნახოთ, თითები გადავაჯვარედინოთ და დავიწყოთ. Ну, ტრადიციულად საფლის დავიწებთ, როგორც ყოველთვის და გაუშვებთ 10-იანებს. აქ 40%-მდე გახსნილი ქონია. Ну, ნახოთ, სადამდე აგვიწევს კიდე. კაია, ესენი მაინც ამოიყაროს ხოლმე კლასიკის. ბიჭო, აი ჩემს აკაუნტზე არ მაქვს ბედი, ბრატ. ჩემს აკაუნტზე არ მაქვს ბედი. და სხვისაზე, რავი, უყრი და უყრი, რავი, გიჟივით. სასტავ, ამიტომ თქვენს აკაუნტებზე მაქვს ბედი და შეაგროვეთ, მოხოდეთ ყუთები, შემეხმიათ ინსტაგრამზე და რა თქმა უნდა თქვენს აკაუნტზეც გავაკეთებ opening-ს, თუ სურვილი გექნებათ. ლეგენდარი ჩანთა დავაგდეთ სამუდამო, პირველი ლეგენდარი ძალიან მაგარია. მითიკი დროებითი აღმოთ. პარაშუტი გვაქვს კიდევ სამუდამო, როგორც ჩანს. და სიამოვნებით ეს სენდი გავუკეთოთ. აკრას რა кай კარაბიდია ეს ბიჭო. მე რატო არა მომიგდო ჩემს აკაუნტზე? ხო, ჩემი აკაუნტის opening-ი ახეთ. ძალიან ბევრი ჩეპე მოხდა, ეს პარაშუტი ქონდა რაღაცა და ძალიან ბევრი ჩეპე მოხდა ჩემს ჩემი აკაუნტის opening-ზე. ხარი ძალიან ცუდად დაიდო, აღარ წავშალე უბრალოდ მე და ხმარი დავიწე, ამიტომ რა ვიცი, ჩემს თავთან ყოველთვის ვარ, აი ესეთი უიღბლო. აი ესეთი უიღბლო და თქვენთვის მემეტება ყველაფერი. ხო და ეს ეყუთებია გავხსნათ და სამუდამოდა. აი დროებითი ტაფები და ერთი ეს რაღაცა თვალი. კიდევ აი ეს. მეტი ყუთები აღარ არის. კაი, გადავიდეთ ახლა კლასიკ CRATES-ზე. აი ეს. ერთსაც გავხსნით ისე და მე გავუშვათ 10-იანი. ავიდა. ჯეჯე. კაი, კლასიკი მაგრაჩო. ბიჭო, გეოვნები რა, საფლიმ მაგრად აქტივო, საფლიმ კრიტები. უფრო კარგად ყრის მგონი ვიდრე. გალაციე. როგორ ამოვაგდოთ how to? როგორ ამოვაგდოთ გალაციე? წავედით. ა, შობე. ეს ტაფისკინი არის. კინიც არ ქონდა. სეტი ქონდა. Вообще არ შეგაგდო კლასიკმა თანაც 40 ცალმა. სამაგიეროდ აი აქ მოგცა ლეგენდარის სეტი. ესეც მეორე მესამე ლეგენდარია. მოდი ინვენტარი გადავალივეროთ ახლა. ესე იგი
დოეფტებს გავყიდეთ ჯერო ხელდაშეგვის შანს. თუ იქნებ უნდა, თუნდაც გავიყიდო 9000. მოკლედ, ნუ ეს სეტი დაგვემატა. როგორც ჩანს, ეს ქუდები 2, ეს თვალსახურები, ეს ორი სერმანი, აი ეს ძალიან მაგარი ჩანთა, რომელიც აი მარტო ეს ჩანთა ქონდა. ახლა ეს ჩანთაც აქვს, ეს დროებითი აშკარად, ახალი აკაუნტი როგორც აღნიშნე, ეს კაბა ორი ფეხსაც მინდა. იარაღები დაგვემატა ასევე. კარაბინზე ნუ სამი სკინი აქვს. დაუსწორდება ეს სკინი საოცრებლად. SMG-ზე აი ეს დავაგდეთ კიდევ. რეებზეც აქვს, მაგრამ ეს ისინი აქვს. ტაფებზე აი ეს დავაგდეთ კიდევ. დანჩენ დროებითი. პარასტი გვაქვს. ახალი. მოიცი, ნიუ ემოცია რა იყო, ბიჭო, ეს ემოცია შევაყოს. მოკარი თვალი. დროებითია. დროებითია. დავსიო. და რისი დროა? რისი თუ არა გემრიელ ლუკმა პრემიუმი, მეგობრებო, რომლებიც 5-15-ზე და 25-ზე იძლევა გარანტირებული. ვნახოთ. ვნახოთ იმედია ბლომად. დავაგდებთ. წავიდა პირველი. ოთხი. სმოუკი. გარანტირებული ძალი შემიძლია დააგდებს რა. აბა რა. ჩემთან არის ეს მარტო კიდევ ერთხელ აღვნიშნავთ ეს ხვაებთან და ეს ხელები მაქვს. პლუს 2 ლეგენდარი, ექშენი უკვე 2 4 5 ლეგენდარი ამოფენზე. ნახოთ ახლა. გარანტირებული. თავი. ეს მეექვსე ლეგენდარი და ეხა ხუთი ცალი უნდა გახდეთ სათით. წავიდა სათით. სამი. ავემი გვინდა, ავემი გვინდა, ავემი საუკეთესო აკრაც შეიძლება რომ ამოაგდო. და ეს არის გარანტირებული 20. ჩაფხუთი. ჩაფხუთიც არ არის ცუდი დამეთანხმებით ალბათ. კაი, გადავალივეროთ. ოპა, კიდე ახალი ჩარჩოც დაემატა. ვიღლობის ჩარჩო დაემატა როგორც ჩანს. ой, ორი გადავხედე და ესე იგი, ნუ ეს ორი თავი, ერთი ეს და ერთი ის დენჯობა ორიზე და ორი შარვალი. ჩაფხუძე არ ქონდა კარგი ლეგენდარი სკინი, ესეც ლეგენდარი სკინი ჩაფხუძე ჩვენ ბროს. აი ეს ნაჯახი დაგვემატა ასევე. არც მაგაზე არ ქონდა სკინი. და всё. Всё, бичо. ხო. და ახალი ჩარჩო საკაიფო ჩარჩოებია. აი ეს და აი ეს. ლაკი დავწერთ. ესეც ჩვენი ოპენინგი. აქ აქვს 653 სილვერის გასაყიდი და აქ კიდე 12500 ბიპის. მოკლედ, სასდავთ, მოგეწონათ ოპენინგი, აუცილებლად კიდევ ერთხელ წააშმა ლაიქით, არ დაგავიკლეთ, თუ არ მოგეწონათ, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ დაადისლეიქოთ, მე პრობლემა არ მაქვს. და არ დაგავიკლეთ თქვენი აზრის დააწერა კომენტარებში თუ აკბალენ სისტემით რამდენად შეფასებით ამ ოპენინგს. ჩვენ კიდე დისკორდის დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. სასდავით.